მამაჩემი სულ პირდებოდა, რომ კვადრო უნდა გიყიდო, მაგრამ ვერ ახერხებდა. მალე გავიდა. ძალიან გაბიჭირდა. რთული იყო ეს ერთი წლის გადალახვა. შანშან დაბადების დღეს არ ამღნიშნია, რადგან ძალიან დარდობდით მე და ჩემი და. ამ წელს მინდა რომ აღვნიშნოთ. დედას ვეუბნებოდი სულ, რომ მინდა აღნიშნო მეთქი, მაგრამ ვერ ვღნიშნავდით. რატო? იმიტომ რომ ძალიან ბევრი გადასახდელები აქვს და ვერ ახერხებთ. მე ძალიან მინდოდა კვადრო და ლეპტოპი, რომ მყავდეს ბევრი ბავშვები და გავერთოთ კარგად. მაგრამ მე და ჩემ დას გვჭირდება ფეხსაცმელები, თბილი, ქურთუკი. გაბრიელ, აი შენი ნება რო იყოს, როგორ სუფრას გაშლიდი. ხორცეული, ხაჭაპური. მე მინდა ძალიან PUBG-ის ფოტო რო ეხატო ზევიდან ეგეთი ტორტი. ვის დაუძახებ დაბადების დღეზე? ჩემ მეგობრებს და კლასელებს. ბიჭებს? გოგოებს? არა, რატო? არ მეგობრობ გოგოებთან? არა. მე მინდა ჭიდაობაზე, იმიტომ რომ ჩემი მეგობრებიც ბევრი დადიან და მეც მინდა ძალიან. ფიქრობ, რომ ვერ გადავუხდი. სოციალურზე და მარტო ბავშვების პენსიაზე ვართ. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.